ხატახა პროფესორია. ამ დროს მეწყება მაღალ მეუფე თქვენი ღისწრისებითა. შამე მესვინე ჯარისკაცები, როგორც ქრისტეს. და მივყელა ერთი სართული, მეორე სართული, ავდივარ მაღლა და ვიცი რომ მთავრობა იწვის, ტრიოგაა, პაჟარნი კამანდები მოვიდნენ, ასხამენ იმ ლენინს უკნიდან და წინიდან. მე და მე მამას ხან წინიდან და უკნიდან. და იწვის მინისტრთა საბჭოს შენობა. 12 მეტრიანი, ამას ისე მართალს გეუბნებით, როგორც გეგავია. და აბა მე ჩავართე. და იქიდან ქაშუეთიდან ის იყო, ვალენტინე იყო და აბა უკვე მორჩა. მე ვთქვი რომ ღმერთო, მოვდივარ საწამებლად. მე ვიცი რომ დახვრეტა წდება. აბა ქრისტე, მე ხო ვნატნობდი მთელი სიცოცხლე, რომ შენი სახელისთვის ვეწამეო, ვეწამო. და ეხლა ის გამამიჩნდა ის. ამიყვანეს მაღლა მივდივარ. ბერის თვარგვა მაცვიეს, დიდი თვარი კიდეა. მივდივარ ბერის თვარგვაში მაღალ და შავენი და კაბინეტია ერთი მესამე სართულზე, კაცი ზის კოსტუმიანი და გენერლები რაღაც როგორ მიდით, გარცამო ეს არისო, ეს არის მღვდელიო. რო დააფეთქავ ათასო. ყველას აინტერესებს ეხლა რომ სახეში შევხედავ. თქვენ ხომ მიხვდებით ეხლა რა ამბავი იქნებოდა. თედი ცეკა და ტეკა. აი ეხლა ვინც არიან უფროსები როგორ აინტერესებდა ჩემი სახეში შეხედვა და ყველას შეკითხვას მაძლევდა და მე იქ ვდგევარ. მარტო ვარ. ნუ თუ გამწინავრდა, ცოტა ეჭვი მებარებოდა. ღმერთო, ჩემებურად რო ცდილობ, ნუ თუ გამწირავ შენ. შენ ხო ყოველგანა ხარ, ნუ ჰაერი სმინი ყველგან არის ადამიანში და შენა ხარ უფალი და თხოვდი უფალსა რომ რაც მე ხატები გამიკეთებია მეთქი და ის ეკლესია ამიშენებია ჩემი ხელით, ხო გაგიგია? უთხარი. აი იმ ხატების მადლით მამხედე უფალო მეთქი ეხლა გამაძლიერე. მე ვარ მარტოთ მარტო. არავინ არა მყავს გვერდზე. გაბრიელ ბერსა. აბა მოდიო. ავტომატები წამკრეს. რუსის. მოდი შენ თქვენთან ხალხ როგორ ვაკარგეთ ისე მოდიო. რათა დასრულე? ეკიდა და ის რათა დასწრო. ხო. ხო არ ასწერებს. არ მინდა რომ დასწეროს. გამოთიშო. ის აქ ანკარებს. არ მინდა მე. და ეს უმაღლესი გაბრიელ ბერის ღვაწლი საქართველოსი. ღმერთმა რომ მაკურთხა და ის ღვაწლი მანცა გიორგი ათუნელისა, გაბრიელისა და უმთილესი სიმონ მესვეტისა ღვაწლად და მეც მწამს რომ ამ ჩემ წამებას ღმერთი ღვაწლად შემიწინავს. სასიყვარულო ქრისტეს დიდებისთვის, იმ მარადისობისთვის და იმ სიყვარულისთვის მოღვასისა და ღმერთისა. და ჯექი და კასტუმი კაცი ზის და ჯექიო ჯვარი რკიდია გულზე, ჯვარს ვერ ამხსნია. აი ესე ვზივარ ბედი გაფოფილებული. არის შავი ანაფორა. ეხლა ვიძახე, რაღაც ძალა მეძლეოდა. შენი რა გააკეთაო? კაცი მიყვიდეს. მტვერებიდან უნდა ჩამოვიდო. რა გააკეთე იციო, რომ მთელი მოსკოვი რეკავს ცეკას დაგვდევსაო მოხსნას შენი გულისთვის მთელ ცეკას ახსნისო. შენ იცი რომ დახვრეტა გაქვს.. ჩავდექი და პირძველი გადავიწერე. დიდა არც ქრისტე ღმერთი, დიდ ხარ შენ ქრისტე ღმერთო და საკვირელ არია საქმენი შენი და ვერვინ შემძლებელ არს მადლის მიცემა საკვირველებათა შენთა. რას მემართულები მეთქი? რა გააკეთე? ქრისტეს შენობა დაწვიო. და უკან იქ ტრიო გააივსე მისვე. რუსთავში ჩემ ადამ გაიგო, რომ დაწვეს ტრიბუნა. ნამდვილად აღარ გეუბნები. კი. მე მგონი 61 წელს იყო ესა ტრიბუნა, რომ მთავრობის სასახლე დავწვი. ხო და ის რუსთავში გაიგეს და მთელ თბილისში ჩაიხერგე ეს გზები. მე აქ ვარ ახლა უკვე ამათ ხელში. აქეთ ხელს ადგენან ვიღაცეები, მაგრამ იარაღი კი არა აქვთ. ვიცი ჯიბეში აქვთ. რო იყოს ადამიანი მოჰკლა იმ საათში გამომაკლავენ. ვიცი მე კომუნისტების საქმე ძაღლები არიან. გრები, ცხვრები გრის ტყავებში. და ვიცი მე, რო რამე იყოს, რომ ვეცი ადამიანს მოჰკლა, ის მე მამკლავს. და ვიცი, მითომ განან ესე არაფერი, ჩვეულებრივად მითომ კაცები არიან. გაფუჭებულები არიან, დამპლები, დამპლები. რა ქენი? მე რა ვქენი მეთქი? თქვენი კაცობა ღმერთმა დასწევლოს მეთქი. გამიყვანეთ და დამხვრიტეთ, სადაც ის ძაღლი დაღწვი მეთქი. ეგრე უთხრით, მამა. რათაო? მოდერჯი რათა გვლამცხაო. თქვენა სტალინის საფლავიდან რად გამაიტანეთ და დასწვით მეთქი. თქვენა ხართ პარტიულები? მარქსი ენგელსი თუ წაგიკითხია გოდერძიო. მარქსი ენგელსი მეთქი. აი სად მიგიფერი? სად მიგიფერი? მე და იმ დროს იქ ყოფილიყავით მე რომ ვლაპარაკობ. ესე არ ვეცინებდით არა. მაინც გაგვეცინებოდა ეგრე რო იტყოდი. ვინო ხარი კაცი ქალი. ხო და მე მერე საბათნაძე რომ მესაუბრებოდა როგორ ხარო დასასვენებიო ჩეკა გსმისო. მე ვუთხარი ნუ გეშინიათ მივილოცეთ თქვენ თვითონ მეთქი კომუნისტებისთვის შანტი ხლორები თვითონ რუსებიჩი არ მოხსნა. ხოლო შენა უმკითხავე შევარდნაძეს გელოდება დიდი ღირსება მეთქი. სინამდვილეში მე მერე მოსკოვში. ნა, მე დავწინავ. ჩემი სიტყვა ასრულდა. ხო და მე შენა რა კაცი ხარ როგორ და ისე ერთმანეთს ეს არანაირი გიჟიაო. ესა რა ბრჭმულად ლაპარაკობს, ამაზე იძახიან პენსია მიუციათ მithომ გიჟიაო. დაბა მეთქი დაამტკიცე მე თუ გიჟი ვარ თუ სოლომონ ბრძენი. სწორედ მაგაში ღმერთის წყალობა მეთქი რომ ვერ გაგიგებ. მე ის უმაღლესი მოციქული ვარ ადამიანი, რომელიც ღმერთის წინ პისმენის სტოლზე მთავრობის სასახლეში ვიცო წაიყვანეთო გოდერძიო პური ხო არ აქშია. შავარდნაძე მითხრა დაუტოყე. მე მრე ნამდვილად მამშედავ მეთქი. ჩაიყვანეთ სასადილოში და პატივი ეცით ამასო. პატივად მეეპყარითო. ეს ესეთი კაცია ღვთისა, რომ ამას ვინც შეეხება იმ საათში ღმერთი სასჯელს იღებდა. მე ვუთხარი გოდერძი პური ქშიანო. ნამდვილად მამშინდა მეთქი. სასადილოში ჩაიყვანეთ და პატივად მეეპყარითო. ერთი შავარდნაძე მას თქო და ერთი ზურაბაშვილ პროფესორმა. როდესაც მე ნუსხები რომ მქონდა ამ სისხო, ამ სისხო, ამ სისხო, ხო. და გაკვირვილი ხელზე. მაშინ ავიღე მე როგორ და გეხვეწები. ციცაძე იყო გამა. დაიცა კაი კაცი იყო. აბა, მაიტანე, მარჯვენა გიკურთხო წმინდა ნინო. ხო ვიცი სწერავს.. აბა ელაპარაკოს. ვინო სოფიკო ციეურელი. ზო იცნობ? ერიკვანჯაფელი. არა. არა მქონდა ეს. სტუმრას რომ მობრძანდება მამაო გაბრიელ. სიყვარულია. ძალიან ახსოვს, ერთი კაცი და მე მაგალობდი. ეს ცოტა ვინახა. ნამდვილად. შემეკითხე შენად. შენ თუ გიჟი ხარ, გაიგე ვითომ ვლაფარებ. და მე რო ვაკვირდები ყველა თითო შიფერი გვაქვს. ერთი ნოლი ჩემს სასარგებლოდ. როგორები ვართ? თითო შიფერი. ყველას გვაქვს. ლოკა ხო ძვირფასი შეგი თქვენი სახელია. ფეხს იატაკი. გაბრიელ ბერები ბრძანებს და თქვენი სახელი. ნამდვილად ამ დროს მე სვეტი ცხოველი წარმამიდგა თვალწინა და დედათა მონასტერი და საქართველოს. იმათ გულისთვი მე უნდა შევწიდო თავი აბოთბილელის წამებისთვის. აბოთბილელი არაბებმა აწამეს და მუსულმანმა და მე ვეწამები კომუნისტების მხრიდან. ბოლო მოწამე მივდივარ გაბრიელი. რისა უნდა შარაშულდეს. ერთი წუთი იყო. აი ის უმაღლესი ამ ცნების განხორციელება გრძნობა ქონები, ოდეს ქეთევან დედოფალი მე სტუდიაში ვიყავი. რეზო შეიწეს თავი. და სკამი მამართვეს დამსვეს. ელი მოვიდაო საქართველოს ქადაგე. მე საქართველოს ქადაგს მეძახიან. და რეზო ჩხეიძე, მე უთხარი რეზო ჩხეიძე სტუდიაში ოთარ კობერიძე იქ იდგა. გაგეგონებათ. რატო გადაიღეთ ეს კინო მეთქი? ქეთევანის წამება უგულორად. განა ქეთევან დედოფალი ოდეს ეწამებოდა. განა იმაში არ იყო სასულება. ერთი პირჯვარი არ გამოუსახია მეთქი. რა გათახსირეთ საქართველო გოსტემპრომი. ყველა უნდა გაგლაძოთ და გცემოთ მეთქი. თქვენ ახართ ფარისევლები და არა რეჟისორები. მართლა არ არის ერთი პირის ის. ქეთევან დედოფლის წამება შირაზში თეიმურაზ დედისა. ესა ხდება არა ადამიანის ცენითა და გრძნობა გონებით, არამედ საქმით. რეჟისორმა უნდა აიღოს საქმით გამოხატვა კინოსტუდიაში. იმზადელი და ეს არა. ხო, არა. სად გაგონია მაპატიე? იესო ქრისტეს. არა გაგ აი იქ არის. ამალები. ხო, კარგი. ღრმაში ხوار აი ახლა მე დავტრიალდი და მინახე. ოი! ეს ანტიქრისტესაც ჩამოგიკიდია. გოდერძიო. იქ და გვიწვი არ გვეყოფა რომ აქ კაბინეტებიდანაც ვიყრი იცო რა ფეხსაო. მოსხორის კაცი თუ ქალი ვალოს მისგან რატო არ ვიყავი კაი მსახიობი? წაგრა არ აქვს საზღვარი ია სამოცი მართალ ამბობს სანგალა. როგორები ვართ?.